თუკი მთავრობას არ სურს საკუთარი შეცდომების გამოძიება, ეს შეუძლია პარლამენტმა მოითხოვოს, ხოლო რატომ არ ითხოვს, ამაზე ახლა თემურ მაისურაძე უმრავლესობიდან და გიორგი კანდელაკი ნაციონალური უმცირესობიდან ისაუბრებენ. მოგესალმებით ორივეს, დიდი მადლობა რომ ამ ჩვენ მე ფიქრობ მნიშვნელოვან თემაზე გადაწყვეტეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ბატონ თემურს მიმართავთ, თქვენ დავიწყოთ ერთი წუთით თქვენი პოლიტიკური თუ პარტიული კუთვნილება და თქვენ როგორც მოქალაქეს, ადამიანს, რა ვიცი, მეუღლეს, მამას არ გიჩნდებათ თქვათ ესეთი სურვილი რომ დაიწყოს გამოძიება იმ შეცდომების, აშკარა რომ იყო რაღაც შეცდომები, იმიტომ მედიაში ძალიან ბევრი ამის ფაქტი გავრცელდა, რამაც შესაძლოა გამოიწვია ადამიანების დაღუპვა იმ ტრაგედიის ღამეს, ა და ბ რომ ეს შეცდომები გაანალიზდეს და შემდეგ თუ რამის გავსი მოხდა აღარ განმეორდეს. აი თქვენ დამოკიდებულება როგორია დიდიქის? რა თქმა უნდა, როგორც მოქალაქეს და როგორც ნებისმიერ ადამიანს მაქვს ასეთი სურვილი, რომ ასეთ შემთხვევაში ყოველთვის უნდა მიდიოდეს გამოძიება, რამდენად ადეკვატური იყო შესაბამის უწყებების მოქმედება და ეს ყოველთვის ნორმალური აქ. ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტი, ასეც უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ ყველა ოპერაცია, აბსოლუტურად ყველა ოპერაცია მე რომ დავთავრდებოდი შეფასებით, რამდენად ადეკვატური იყო თუ არა. მაგრამ აი ახლა რაც თქვენ რაც მე მოვისმინეთ საწყისში, იყო ფაქტიურად ყველაფრიდან ამოგლეჯილი. შოუნფრონებზე, რომელზეც თქვენ საუბრობთ, შოუნფრონები, რომლებიც შეიძლება ასეთ ოპერაციებში იყოს გამოყენებული, ერთმანეთსგან როგორც სადა მიწა ესე განსხვავდება. ასეთ შემთხვევაში გამოიყენება. თქვენ ზუსტად იცით, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინახავს ეს ოპერაციები, თავურ ბანკოსო ეს. მე გეუბნებით, რომ ასეთ შემთხვევებში გამოიყენება HHTP-ის 63-65 ტიპის შოუნფრონები, ან ეგრეთ წოდებული ბელის ტიპის შოუნფრონები, რომელიც სპეციალურად მომზადებული ასეთ სამაშველო სამუშაოებისთვის და სპეციალური ეკიპაჟი ყავს, რომელიც ასეთ შემთხვევებში მუშაობს. ის რომ ეს შოუნფრონები შეიძლება და ასეთ ოპერაციებში ყოფილიყო გამოყენებული, ეს არის ძალიან არასწორი, ძალიან არაკომპეტენტური, ბოდის გეხტი და აბსოლუტურად ციდან ამოგლეჯილი. ეს დაახლოებით იგივეა ერთი წუთი. ჩვენ ვინც გეუბნება რომ შეიძლება და ამის გამოყენება. მე გეუბნებით, მე ვარ ავიაციის ინჟინერი და იმიტომ გეუბნებით, იმიტომ რომ თქვენ დაახლოებით მეუბნებით იმას რომ ბეტონის საზელ მანქანებით რატომ არ გადაგochondათ გადაყავდათ ცხვარი ან არ გადაგochondათ ფქვილი. დაახლოებით ისეა, რასაც მე ახლა უსმენდი, ისე რომ დიდ ბოდის ვიხდი. აქ მე ძალიან კომპეტენტური ვარ და რასაც გეუბნები ეს აბსოლუტურად ცხადია. რაც შეეხება აი ციყს, რომელზეც აი უშუალოდ პირდაპირ ითქვა რომ ეს არის სამაშველო ოპერაციებისთვის განკუთვნილი და შექმნილი, აწყობილი, კონსტრუირებული ვერტმფრენი. აი მას თუ იცნობთ მის მონაცემს და რომელიც ასევე აი ევროკოპტერებთან ერთად ბონუსად გადმოეცა მთავრობას, თუ იცით მის შესახებ. ან შოუნფრენების გარდა იმისა რომ აქვს თავისი სახელი, აქვს თავისი სპეციფიური ინდექსები, ამ ინდექსის მიხედვით ხდება უკვე სპეციფირება იმის მიხედვით თუ ეს რამდენად კონკრეტული ოპერაციებისთვის არის მისაღები ან ადაპტირებული. სამაშველო ოპერაციების არსებობს უამრავი სახეობის, სანაპირო სამაშველო და სხვა, ამ თაზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ აი სამყურაზე, ვინც იძგნენ იმათვის თოკის ჩამოშვებას. ამ შემთხვევაში ჩვენ ეგეთი ტექნიკა არ ყავდა, რომელიც მაგ ოპერაციებს კარგად შეასრულებდა, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ იქ არის ხეობა, ხეობაში არსებობს ესე იგი გარკვეული ინფრასტრუქტურა, იქ ადაპტირებული უნდა იყოს მაგარემოსი, სპეციალური განათებით უნდა იყოს აღჭურვილი ასეთი შოუნფრენები, რომელსაც აქვს შესაძლებლობა მთელი პერიმეტრი აკონტროლონ და ასე შემდეგ. ისე რომ ჩვენ არ ყავს ეგეთი შოუნფრენი, როგორც კონკრეტულად ეგეთ სპეციფიური ოპერაციებში იქნებოდა გამოყენებული. კეთილი, ახლა აი ფოკუსირება მოხდა ამ ვერტფრენებზე. მოდით თქვენს ოპონენტსაც, შეთხოვში პოლიტიკურ ოპონენტსაც ვკითხოთ, იმიტომ რომ რადგანაც მათ განახორციელეს შესყიდვა, შესაძლოა მას მეტი ინფორმაცია აქვს ტექნიკურ მონაცემებზე ამ ვერტფრენების. აი გიორგი, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია თქვა გიორგი ყუდავასგან, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა ამ შესყიდვებში და მან თქვა რომ აი ეს ვერტფრენები, არ ვიცი, ალბათ აქვს ამის კომპეტენცია რო თქვას, რადგან უშუალოდ ესწრებოდა გადმოცემას, აღჭურვილიყო ეგრეთ წოდებული ლებიოტკით, რომელსაც შეეძლო ჯალმბარი კეთილი თქვა ჩაეშვა კიბე ან თოკი და ჩასულიყო მაშველი და გადაერჩინა ერთი ან ორი ადამიანი, რომელსაც ჩვენ ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბრობთ. თქვენ გაქვთ არა ეს ინფორმაცია და აი ამ პროცესში ჩვენ ნახევრის განმავლობაში კიდევ რა სხვა ინფორმაციის მოპოვება შეძლეთ ამ ვერტფრენებთან დაკავშირებით და მათ გამოყენება არ გამოყენებისთან დაკავშირებით? მოგესალმებით. პირველ რიგში მე მესმის ის რთული პოზიცია, რომელშიც აღმოჩნდა ჩემი კოლეგა, იმიტომ რომ მას უწევს დაიცვას ისეთი რამ, რისი დაცვაც არის შეუძლებელი, გაამართლოს ისეთი რამ, რისი გამართლებაც არის შეუძლებელი. მე კარგად მახსოვს ამ ვერტფრენების შესყიდვის კონტექსტი, მეტიც მე ვიცნობ დღეს ფრანგ ოპოზიციურ პოლიტიკოს, რომელიც მაშინ იყო საფრანგეთის ტრანსპორტის მინისტრი და ბოლოს ძალიან ადვილად არის შესაძლებელი გადამოწმება ევროპულ თავდაცვის და აეროსპეის, როგორც ქვია, კონცენტრა, რომელიც აწარმოებს ამ ვერტფრენებს, აქვს თუ არა ამ ვერტფრენებს სამაშველო ფუნქცია და რამდენადაც მახსოვს რუსთავი ორის საგამოძიებო
ჟურნალისტიკის პროგრამამ გადაამოწმეს და ნამდვილად აქვს ამერფრენებს სამაშველო ფუნქცია და მახსოვს რომ ამ შესყიდვას შესაძლებელი გახდა სწორედ აი ამ სამაშველო პაკეტში, ასე რომ ვთქვათ, პრეზიდენტ სარკოზისთან იყო მაშინ მიღწეული შეთანხმება, იმიტომ რომ ომის შემდეგ გარკვეული სიძნელეები ჰქონდა საქართველოს. ესეთი ინფორმაცია. ასე რომ მე ვფიქრობ, ჩვენ მოქალაქეებს ძალიან კარგად ესმის. და აი რატო ქონდათ, ვთქვათ, ეს ტყავის სალონი, მაშინ როდესაც ხდება მუდმივად აპელირება, აი ტყავის სალონი ქონდა იქ ვისკის ჩიკის ჩასადები. თუ კი ეს იყო, ვთქვათ, აი ფუნქციის მაგალითი. ეს საერთოდ ძალიან სახასიათო მაგალითია იმისა, როგორ ცდილობს ხოლმე ჩვენი დღევანდელი მთავრობა. ხონდა თუ არ ხონდა? გადააბრალოს საკუთარი შეცდომის ხვას. აქედან ერთი ვერტფრენი იყო მართლაც აღჭურ შექმნილი VIP სტუმრების და მთავრობის წევრების მოსამსახურებლად, ხოლო სამი ვერტფრენი თუ არ ვწდები, საიდანაც ერთი მე ნაჯდომიც ვარ, იყო აბსოლუტურად ნახმარები იყო, რამ ერთი მათგანი მაინც ნახმარი იყო, რომელშიც მე ნაჯდომი ვარ. ასე რომ სრულიად ხადია. აი რამდენი კაცის განთავსება შეიძლებოდა იქ თქვენს გარდა, რადგან შიგნი ხართ ნამყოფიც? 15-20. ხო, და ასე რომ სრულიად ცხადი არის. პირველი ორი რამ არის ცხადი ჩემთვის. პირველი რიგში ის რომ უნდა დადგეს უსრაფესად შინაგან საქმეთანო ახლა უსაფრთხოების სამსახურის უფროსი არის და თავდაცვის მინისტრების პასუხისგებლობის საკითხი, რადგან მათ განზრახი იცრუეს ამ ერთფრენების ვერ გამოყენების თუ არ გამოყენების მიზეზებთან დაკავშირებით და მეორე ის რომ ადამიანების გარდაც ნუ ნაწილის მაინც გარდაცვალების პასუხისგებლობა ეკისრება ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც შეეძლო გაეცა განკარგულება სულ მისი კერძო ვერტფრენები ყოფილიყო, როცა ადამიანები იღუპებიან და ის ცალკე საკითხი არის, რომ რატომ ვუხდით ჩვენ უბრალო მოქალაქეები იმის მაგივრად, რომ დავხარჯოთ პენსიონერების საჭიროებებზე, დავხარჯოთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ეს ფული, რატომ ვუხდით ბიძინა ივანიშვილს ამ ფულს, რომელიც ფულის ნაკლებობას ნამდვილად არ განიცდის? ეს ცალკე მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს ნამდვილად აინტერესებს, მაგრამ მას შეეძლო გაეცა განკარგულება ამ ერთფრენების გამოყენების და ხალხის ნაწილის მაინც გადარჩენის შესახებ. ეს არის ცხადზე ცხადი. ეს თქვენი პოზიცია, მაგრამ საბოლჯამში ეს რა თქმა უნდა რაღაც სპეციალისტთა კომისიამ უნდა შეისწავლოს და გამოიტანოს ესეთი ვერდიქტი, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობთ და მე მინდა დაუბრუნდეს ბატონ თემურს, რაც შეეხება აი უშუალოდ გამოძიებას ამ შეცდომების და ეს არ ამხოლოდ ვერტფრენები, ახლა ჩვენ ახლა ვერტფრენებზე გავაკეთეთ კონცენტრირება, თორემ იქ ჩვენ თქვენს გახსოვთ რომ იყო თქვათ 112-ში შესული ზარები და ეს დადასტურდა 2 საათით ადრე ვიდრე ტრაგედია მოხდებოდა და მაძე რეაგირება უფრო მეტი და უფრო მეტი კეთილი ესე იყოს. აგრეთვე ჩვენ ვიცით რომ არსებობს CP საჯარო იურიდიული პირი გარემოს დაცვის აგენტო, რომ სპეციალურად ევალება მონიტორინგი ამ სტიქიური მოვლენების და მათი გაფრთხილება და გავრცელდა ინფორმაცია რომ იქიდან იყო ასევე მიწოდებული ინფორმაცია, მაგრამ რეაგირება არ მოყვა შესაბამის სტრუქტურებიდან. ასევე ვიცით რომ აი სეტყვის საწინააღმდეგო დანადგარები, რომელსაც აქვს სპეციალური ღრუბლებზე დამკვირვებელი თქვათ მოწყობილობა, რადიოლოკაციური მოწყობილობა სიგნალში, ასევე ხედავდა თბილისის ცენს და იქიდან გვაქვს ინფორმაცია იყო რომ იყო მასების მოდინება და ესეთი ინფორმაცია უნდა ქონოდათ გაცილებით ადრე ვიდრე აი შემდეგ რეაგირება დაიწყო. მიიჩნევთ თუ არა რომ ეს ყველაფერი არის გამოსაძიებელი, რომ ეს უნდა მინიმუმ ანალიზის საკითხი გახდეს, ბატონ თემური? და აი თქვენ რას თუ მიიჩნევთ რა რას აკეთებთ იმისთვის რომ ეს მოხდეს, იმიტომ რომ ეხლა არ ხდება ეს? ამ ნაწილში გეთახმებით, მე ვფიქრობ რომ ასეთ საკითხები აუცილებლად უნდა იყოს გამოძიებული, თუნდაც იმიტომ რომ მომავალში სწორად დაიგეგმოს ამათი საკითხთან დაკავშირებით ნებისმიერი ოპერაცია. ასეთ საკითხები ყოველთვის უნდა ხდებოდეს შესწავლის ობიექტი, იმიტომ რომ გაუმჯობესდეს და დაიხვეწოს არსებული სისტემები და ასე ვითარდება ყველა ქვეყანა და ასე ვიცით ყველა. აი თქვენ თუ მოიკითხეთ ეს ის გადაკეტოს რა სისტემები? მე რამდენადაც ჩვენ მოვიკითხეთ, მაგრამ რამდენადაც გითხე სამმართველობით მიდის მუშაობა და ისინი რა თქმა უნდა ამ ყველაფერს სწავლობენ. მე არა ვარ პროკურატურის წარმომადგენელი, რომ მე ხო უნდა დაგეს ის გადაკეტოს. რომელი უწყებიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ იმიტომ ჩვენ აი მაგალითად პრემიერს გადავწყვეტოთ რომ თავრობის ცენტრალურ ვთქვათ უწყებისთვის მიგვემართა ვთქვათ თუ მიმდინარეობს და იქიდან ეს რაღაც ცოტა მე ვფიქრობ თავიდან მოგვიშოვლეს ეს პასუხი მივიღეთ, რაც შეეხება გამოძიებას, სტიქის ღამეს მომხდარ თითოეულ შემთხვევას სამართალდამცავი უწყებების სწავლობენ. მეტი არაფერი, ჩვენ ხომ და უამრავი კითხვა რომელ სტადიაზეა რომ რა სწავლობენ? აი მეტი არაფერი მაქვს, იმიტომ რომ ჯერ ის უნდა იყოს თუ რა სიცხლის სამართლის ობიექტში, ეს ობიექტი სიცხლის სამართლის მიმართულებით გამოძიება ჩატარდება, შესაბამისად უნდა რაღაცა უნდა შეისწავლო. ხალხი დაიღუპა რა, აბა როგორ უნდა იყოს გამოძიებული? ხალხი დაიღუპა. უნდა იყოს გამოძიებული და მე მაგას გიდასტურებ. ახალგაზრდები დაიღუპნენ. უკაცრავად მე მაგას გიდასტურებთ რომ უნდა იყოს გამოძიებული და არ მჭირდება თქვენი კომენტარი, იმიტომ რომ აბსოლუტურად გეთახმებით რომ ასეთ საკითხები უნდა იყოს გამოძიებული. რადგანაც ეს თქვენ ახალი ძალდება.
მოგესალმებით, რაც თქვენ პირველ ნაწილში საუბრით, ეს არის საერთოდ ყველაფერი. არ არის აუცილებელი ყველაფერში დაეთანხმოთ. ჟურნალისტებს შეგიძლია სხვა ჩვენს გამოძიება ჩაატაროთ, რამდენად ადაპტირებული ეგეთ ჩვენფრენები ეგეთ. კეთილი, მაგრამ თუ კიდე რადგანაც თქვენ ახევარი გაგძლდა ეს პროცესი, თქვენ ბატონ თემოს მიმართ ამ ისევ არ მიიჩნევთ რომ საჭიროა რაღაც გარკვეული საპარლამენტო ინიციატივა ასეთი ყოფილა, რომ შეიქმნას კომისია საპარლამენტო, რომელიც თქვათ ასევე თუნდაც პარალელურ რეჟიმში დააკავდება ამ შესწავლით. კომისიის რა გითხრათ, მაგრამ აუცილებლად საჭიროა რეაგირება, იმიტომ რომ მე პირადად როგორც ერთ დეპუტატს, ერთ მოქალაქეს, ერთ მამას, რომელსაც ყავშულები და შეიძლება და იმ ზონაში მეცხოვრა, აუცილებლად მაქვს სურვილი იქნას გამოძიებული. თუნდაც იმიტომ, რომ ვიცოდეთ რა მოხდა. იმ ადამიანებმა აგონ პასუხი, რა თქმა უნდა, რა არ და იმ ადამიანებმა აგონ პასუხი, თუ ვინმემ პასუხი უნდა აგოს აღრიშულ საკითხთან დაკავშირებით, რომ ყველა ჩვენ სამშოს უნდა ვასრულებდეთ დროულად და შესაბამისად ამაში ვიღებ ჩვენ ხელფასს და აქედან გამომდინარე ყველა ადამიანი ვალდებულია თავისი მოვალეობა პირნათლად შეასრულოს. ესე რომ გიორგის დაუბრუნდება ისე, აი თქვენ რა ძალისხმევა გესახებათ შესაძლებლად თქვენი როგორც აი ფრაქციის და პარლამენტარების მხრიდან იმისთვის, რომ ესეთი გამოძიება დაიწყოს, ჩატარდეს და პასუხისგებელი პირები ვინც არიან შეთანხმებაზე პასუხისგებელი აგონ. ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ საპარლამენტო კომისიის შექმნის საკითხი და მოხარული ვარ იმ გავიგო რაც ბატონმა თემურმა თქვა და იმედი მექნება მისი მხარდაჭერის, მაგრამ არანაირი მე მითქვამს გამოძიების ჩატარება როგორც საპარლამენტო კომისიას შეიძლება არ მოხდება გამოძიება. ხო და გამოძიება 9-ზე-9-ია რომ არ ხდება, მაგრამ ამასაც რომ თავი დავანებოთ, უბრალოდ სტატისტიკური ფაქტია, რომ მეწყრის ჩამოწოლის მომენტიდან იმ მომენტამდე სანამ ეს massa შევარდებოდა ახალ გზაზე, იყო პრაქტიკულად 3 საათი და თავი რო დავანებოთ ევაკუაციის და რაღაც რთული სქემების ამთავრობისთვის რთული სქემების შემცველ რაღაც საკითხებს, ელემენტარულად ახალი გზის გადაკეტვას და ვიცით რომ მსხვერპლის დიდი ნაწილი მოხდა, ადამიანების დიდი ნაწილი დაიღუპა სწორედ ახალ გზაზე, ახალი გზის გადაკეტვას, გადაკეტვისთვის მთავრობას ჰქონდა თითქმის 3 საათი და გადაკეტვა სჭირდებოდა სულ რამდენიმე წუთი. მე ვფიქრობ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ მაჩვერის უნდა გამოვიდეთ როგორ გაკეთდა ეგ ყველაფერი და რამდენი დარღვევით გაკეთდა ეგ პროექტი, რომელიც თქვენ განახორციელებთ. დიდი მადლობა. ანუ რაღაც ძალისხმევას ყოველდღიურ რეჟიმში იღებს თავრობა გადაწყვეტილებებს, რომლებიც აზიანებს ჩვენს მოქალაქეებს, როგორც ეკონომიკურ მდგომარეობას, ასევე უსაფრთხოებას, არამედ ამ თავრობას არ გააჩნია არანაირი უნარი, რომ ადეკვატურად, მეტნაკლებად ადეკვატურად ირეაგიროს კრიზისულ სიტუაციებში. დიდი მადლობა. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ ერთი მხრიდან და მეორე მხრიდანაც კუთხით ასევე ეროვნულ ნებისმიერ ძალისხმევას უნდა ველოდოთ იმისთვის, რომ ესეთი გამოძიება დაიწყოს, რაც შეეხება კრიმინალურ გამოძიებას. მე უბრალოდ მინდა დავძინო, რომ არ მომხდარა არაფერი შესწავლა, პირდაპირ დაიწყო კრიმინალური გამოძიება პროკურატურაში, რამდენად იყო დაცული უსაფრთხოების ზონები გზის მშენებლობასთან დაკავშირებით. გზის არ გადაკეტვასთან დაკავშირებით არ დაწყებულა არანაირი გამოძიება. სახეზე არის სამსახურებრივი გუგრები. ეს გამოს ხალხი ჩვენგან მეტ აქტივობას ვიხილავთ ამხრივ, მე მედი მაქვს რომ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა.